ქვეყნის მასშტაბით მცირე საოჯახო ტიპის სახლებისა და მიუსაფარ ბავშვთა სადღეღამისო თავშესაფრების კომუნალური ხარჯების სრული ანაზღაურება მთელი წლის მანძილზე. Liberty Bank-სა და სახელმწიფო ზრუნვისა და ტრაფიკინგის მსხვერპლთა დაზარალებულთა დახმარების სააგენტოს შორის მორიგი მემორანდუმი გაფორმდა. Liberty სახელმწიფო ზრუნვაში მყოფი მცირე საოჯახო ტიპის 46 სახლსა და მიუსაფარ ბავშვთა სადღეღამისო 6 თავშესაფარში მოხმარებული ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის საფასურს მთლიანად აფინანსებს. 2021 წლის დეკემბრის მონაცემებით მცირე საოჯახო ტიპის სახლებში სახელმწიფო ზრუნვაში 298 ბავშვი ცხოვრობს, მათ შორის 70 შეშმე ბავშვი. საქართველოს მასშტაბით დღის ცენტრის და სადღეღამისო თავშესაფრის მომსახურებით 261-მა ბენეფიციარმა ისარგებლა. ჩვენი ახალი გუნდის, ახალი ლიბერტის მიზანია მაქსიმალურად ვიზრუნოთ ადამიანებზე და იმ ადამიანებზე, ვისაც ყველაზე მეტად შირდება ზრუნვა. ესენი არიან ბავშვები, ესენი არიან უფროსი ასაკის წარმომადგენლები. ამ მემორანდუმის მიხედვით 2022 წლის განმავლობაში, მთელი წლის განმავლობაში მთელ საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ საოჯახო ტიპის სახლებსა და მიუსაფარ ბავშვთა სადღეღამისო თავშესაფრებში ამ ადამიანებს არ მოაკლდებათ სითბო და ელექტროენერგია. მემორანდუმის ფარგლებში ჩვენსა და ლიბერტის შორის, რომელიც ფორმდება ჩვენს დაქვემდებარებაში არსებულ მცირე საოჯახო ტიპის სახლებს და სხვა ორგანიზაციებს ის დახმარება ხდება. დახმარება ხდება მათი სხვადასხვა ფორმით, ეს არის ბუნებრივი აირის და ელექტროენერგიის გადახდა, ეს არის საკმაოდ დიდი მოცულობის თანხები და ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის განგრძობადი პროცესი და წელსაც დასტურია იმისა, რომ ეს ისევ გაგრძელდება.